მოგესალმებით არტ FM-ის დროს დადგა ფორტუნას ეთერში გვისმენთ ალღაზე 106.9 გვიყურებთ ჩვენი ოფიციალური Facebook გვერდის მეშვეობით და ასევე ვებ პლატფორმა ფორტუნა ჩიზა საქართველოს საზღვრებს გარე ძალიან ბევრი მსმენელი ყავს ამისთვის დიდ მადლობას გიხდით როგორც ყოველთვის თქვენთვის ჩემთვის და ყოველთვის საყვარელი ნუკრი კაპანაძეა დღეს ჩვენი სტუმარი ძალიან მაგარი საჩუქარი მოგვიტანა თუ შეიძლება ასე ითქვას ჩვენ გოგ სიმღერის პრემიერა მაგრამ სანამ დავაპრემიერებთ უახლეს ნამუშევარს რომელზეც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში სათუთად და გამორჩეული ისეთი ესე იგი სამუშაო გარემო იყო ამ ყველაფერთან დაკავშირებით მით უმეტეს პანდემიის დროს კიდევ და კიდევ უფრო მეტი იდეები მოდის ხოლმე დრო გვაქვს აფიქრალი არ არის ასე ნუკრი მე ვფიქრობ რომ ყველაფერს შეიძლება რაღაც კარგი ნახო ჯერ მივესალმები ხო? გამარჯობა არ დაგაცადე, იმდენი ვისაუბრე უკვე რომ. ხო და მეც უცებ არ მოველოდი, ისე უცებ დავიწყეთ ეთერში, ხო? არა, ესეც კარგია და საინტერესო. ყველაფერი დაალაგებული არ მიყვარს და უცებ ხდება უფრო კაი რამეები. ხო, მივესალმები სმენელს ჩემ საყვარელ სმენელს და მე ვგრძნობ ძალიან დიდ სიყვარულს და ძალიან დიდი მნიშვნელობა და ყოველთვის ვიტყვი ხოლმე თქვენთან რომ მოვდივარ და ზოგადად რადიოს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. აი რა იქნება, ჩავწერდი სიმღერას, დაიდებოდა სახლში და ვერავინ ვერ გაიგებდა რო არისო თქვენ და ამისთვის მადლობა, რომ თქვენ სულ კითხულობთ რა ჩავწერო და მოტივაცია რომ რაღაცა გააკეთო და მოიტანო. ჩვენთვის უმნიშვნელოვანესია უახლესი ნამუშევრების მიღება, რადგან რადიო სწორედ მუსიკისგან შედგება. ყველაზე მნიშვნელოვანი არის მუსიკა, შემდეგ უკვე ის მნიშვნელოვანი კონტენტი, რომელსაც ვაჟღერებთ ხოლმე. მომიყევი სიმღერის შესახებ და შემდეგ უკვე დიდი ხანია ფორტუნა სტუდიაში არ ყოფილხარ, არტ FM-ში სტუმრად და ბევრი გვაქვს ასაუბრო. კი ბატონო, სიამოვნებით. ეს სიმღერა არის მის სახელწოდება არის ესე ქარო, ესე დავარქვით. მე არ ვიცი, აღარ მახსოვს მორის ფოცხიშვილს დასათაურებული აქვს თუ არა ეს სიმღერა. მაგრამ ჩვენ აი ესე რო გვინდა ხოლმე უწოდოთ სახელი, უცებ წამოვიდა ქარო, აი ესე წოდებითში ქარო მიუმართა ქარს, იმიტომ რომ მთელი ქარტეხილები ამ ლექსში და იცი მე რა მიხარია რომ მე რო ყოფილიყავი პოეტი ან უბრალოდ შემძლებოდა ხო არ არის მუსიკოსები რომლებიც ლექსებს თვითონ წერენ ეს ყველაზე კარგი რამეა როცა შეუძლია თვითონ რაც აწუხებს ის გადმოიტანოს და დაწეროს აი მე ასეთ ლექსზე დავწერდი ალბათ ესე აი სურვილი შეიძლება იყოს რომ აი ამ ლექსს მე დავწერდი იმიტომ რომ ეს არის ჩემი ცხოვრება ეს ლექსი, რასაც რა ამბავი ხდება ლექსში, ეს არის ჩემი ცხოვრება და არა მარტო ჩემი, იმ ადამიანების, ვინც საინტერესო ცხოვრობს, რთულად, მაგრამ საინტერესოთ, იმიტომ რომ რთული ცხოვრება ცუ ცხოვრებას არ ნიშნავს, რთული ცხოვრება ერთგვარად საინტერესოა. რა თქმა უნდა, მთავარი უნდა ვთქვათ კომპოზიტორზე, ხო? აუცილებლად. ჩემთვის ლექსით იწყება და ამ კომპოზიტორისთვის ვისიც არის ეს სიმღერა, ასევე ლექსით იწყება მუსიკასთან შეხება და ეს გახლავთ ნინო ჩხიკვაძე. ნინო ჩხიკვაძეს თქვენ უკვე იცნობთ. და ვინც არის? აი სანამ ეთერში გავიდოდით, ამას ვამბობდი, რომ ნუკრი ვერ წარმომიდგენია ნინოს გარეშე. ხო, რაღაც ეს ბოლო წლები უკვე რაღაც ერთი სადარდებელი გვაქვს თუ ერთი სიხარული რაღაცნაირად, როგორც ადამიანური, ასევე მე ეს გადმოდის მუსიკაში, ხო? და ნინოსთან ჩვენ მქონდა კონცერტი 10 ახალი სიმღერა, ვიმღერეთ რუსთავის თეატრში წლების წინ და აი იქ სწორედ ვიმღერე ასევე ეს სიმღერა ქარო, მაგრამ ეს შესრულდა როიალთან მხოლოდ, ჟღერადობა იყო მხოლოდ როიალის და დრო რო გავიდა, უკვე 5 წელი გავიდა იმის შემდეგ და არის სიმღერები რომლებიც აი არ გეშვება რა, სულ გეუბნება რომ შენთან მინდა რა. აი და ამ 10 სიმღერიდან რასაკვირველია, ყველას თავისი ადგილი აქვს, მაგრამ რამოდენიმეს განსაკუთრებული, ხო? და ერთ-ერთია ეს ქარო, რომელიც სულ მეუბნებოდა რომ მე მინდა შენთან და მეც მინდა მასთან. გვინდოდა უფრო ფართო ჟღერადობა ქონოდა და უფრო ისეთი გამხდარიყო, უფრო დიდი ფორმატი ქონოდა და ამიტომ ნიკა ნიკვაშვილი, მინდა გავაცნო ჩვენს მსმენელს, ფიქრობ რომ იცნობენ, ვინცაც მუსიკა უყვარს. ვინც არა, ვეტყვი რომ ეს არის ძალიან საინტერესო მუსიკოსი, ჩემთვის მუსიკოსი
მნიშვნელოვანი შეიძლება იყოს კარგი მუსიკოსი, მაგრამ არ იყოს საინტერესო. Საინტერესობა კიდე სხვა რამეს მოიცავს. Ну, ესეც საინტერესო მუსიკოსია, რომელიც დაამთავრა პარიზის კონსერვატორია და უკვე ხან აქეთ არის, ხან იქეთ არის და ნიკასთან იცით რა ვნახე, დიდი ხანია ვიცნობდა. ხვდები, ხედავ როგორ იზრდება და აი ეს ზრდა მისი ჩემთვის არის ძალიან სასიხარულო ზოგადად არამარტო ნიკასი არამედ მუსიკოსის როგორც ჩვენ ხედავთ მუსიკოსის დეგრადირებას საიდან იწყებს და მერე სად მიდის და ჩერდება და იყინება და ასევე ხვდები მუსიკოსს რომელიც იწყებს და კიდე უფრო საინტერესო ხდება აი ესეთი მუსიკოსია ჩვენ ნიკა ხო და ოპერის სიმფონიური ორკესტრთან ერთად ნიკამ გააკეთა ქაროს ვერსია ვერსია ეს სიტყვაც უკვე ისე აღარ მომწოს ვერსია მაგრამ ნუ აი ასეთ აი ამ ჟანრში გადავწყვიტეთ ეს ქარო და რა ვიცი რა უნდა ვქნათ ახლა მოვასმენიოთ მსმენელს რომელიც ისე მინდა რომ მოეწონოს იმიტომ რომ მართლა რისთვის ვაკეთებთ ხო იმიტომ რომ მსმენელს მოვაწონოთ თავი ხო მსმენელს მოვაწონოთ თავი კი არა მსმენელს შეეხოს შეაყვაროს მერეა იმას უნდა შეეხოს თუ ის შეეხო უკვე მე ამით ვარ ბედნიერი და ამიტომ რა ვიცი ეს სიმღერა არის ჩემი ცხოვრების ბორგვა რაც რაზეც აქ ლაპარაკი ამ სიტყვებში არის ფელი კეხილები და სიგიჟე ანუ ნამუშევარზე ხო აი ყოველთვის ამბობდი რომ კი ძალიან კარგია მოგვიყვებოდი როგორ იქნებოდა და ამ სიმღერასთან განსაკუთრებული რაღაც სიყვარული გაგაჩნდა იცი რა თითეული სიმღერა გამოხატავს ჩემს მდგომარეობას რეალურად ჩემი პიროვნებას გამოხატავს ჩემ გემოვნებას, ჩემ ცხოვრებას, თვითონ სიმღერას, რაც კი გამიკეთებია და რასაც ვეხები. მაგრამ და აი სიმღერა ის არის, რომელიც დღეს რომელშიდაც ვარ და რომელშიდაც ვიწვევი და ჯერ არ ხო არის სიმღერა, რომელიც აი რაღაც პერიოდი მოგბეზდება, გადადებ, მე რაღაც წლების შემდეგ ამოიღებ, ისევ სხვანაირად შეასრულებ, ოღონდ ისე კი არა, როგორც იყო სხვანაირად. აი ჯერ აი აქვა, როცა ჯერ აი ეს სიმღერა უნდა ბოლომდე შემოვიდეს და ყველა სივრცე ჩემი სულის თუ ორგანიზმის უნდა დაიპყროს ჯერ აქვარ. მე მგონი დიდი ინტერესით მოусმენს ჩვენი Facebook მაყურებელი, ჩვენი რადიო მსმენელი მოვისმინოთ. უბრალოდ მე ვეტყვი, ნუ ჩემგან ალბათ ელოდებიან უფრო ქალაქურს, ეხა იციან იაგუნდი, თეთრი ვარდები, წყარო და შემდეგ. სრულად განსხვავებული ჟანრია და მე რომ მიყვარს ისეთი და ესეც უნდა მიიღონ ალბათ, ან არ მიიღონ, მე გამიხარდება რომ მიიღონ. როგორია რადიო პრემიერის შეგრძნებები? ესე დროს ყოველთვის რაღაც ახალი იბადება, ხო ასეა, დაიბადა სტუდიაში, შემდეგ უკვე სხვათაშორის აი ახლა ამ წუთში დიდი მნიშვნელობა ქონდა, აი თქვენ რო უსმენდით, თქვენზე გავტესტე, ასე თქვა, მე ხომ მსმენელს ვერ ხედავ და იქ ის კი არა ტყუილად გაგიცინოს, თუ ხვდები ნამდვილად მიიღო თუ არა. მე მგონი თქვენ მიიღეთ და არ მომატყუე და არ ტყუდები ხოლმე ნამდვილ ემოციებში. ტატა, კიდე რა მინდოდა მე თქვა, იცით რომ ჩვენ მინდა ვთქვა რომ ამ ნაწარმოებზე ვინაც იმუშავა, თავარი ერთ-ერთი როლი აქვს ნინო გულიაშვილს, პიანისტს. ის არა მარტო უკრავს აქ, მას აქვს მიღებული მონაწილეობა ამ სიმღერის აი ამ ფორმით ჩამოყალიბებაში, ის აკორდები და გადასარევად რო უკრავს და ის ჰარმონიები მისი ფიქრის შედეგია. ნინოს მადლობა მინდა უთხრა. დრამერი არის ზაზა ცერცვაძე და ბასზე არის ლევან დეისაძე. ნუ იცით ახლა ეს როგორი რანგის მუსიკოსები არიან და ყველა ის ვინც სიმებთან იყო თუ მთელ ორკესტს მინდა ოპერის ორკესტს უთხრა მადლობა, რა თქმა უნდა ნიკას ამადობთ. რა ვიცი, კიდე რა გაინტერესებს. ნუკრი, ეხა უკვე გადავიდეთ ცხოვრებისეულ ინტერვიუზე, იმიტომ რომ სიმღერასთან დაკავშირებით ჩვენ ვისაუბრებთ, სასაუბრო ასევე გვაქვს პროფესიასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მე ვიცი, ძალიან ესეთ პროფესიონალ თაობას ზრდი, რაც შეეხება სამუსიკო სკოლას. ხო, სამუსიკო სკოლაა. იცი, სასიმღერო სტუდია, ხო. და ამ პატარებთან მაინც პატარასთან ყოველთვის მართალი უნდა იყოს, ხო ასეა. სხვა შემთხვევაში არ არა, არა.
Midis, virats, gadineba, šemodineba, hohteba, račeulebrivi, procesi. Čuvajte sa periodči, sa tu dvergal, kde sa drachteba. Da, rodisac bavši, da ušet midis tu dida. Ez aris homet, čem tu skolec didi pikri sagani. Rato. Tu ar davsvi šekit, hoa, rato, midis. Ez eru, tavida, ez eru. Ez egi, rame čuenši hoarari problema. Imitoro, ez aris stavleba, šeni, šeni, pedagogi, stavleb. Ragaca gamokrča albat, imtor is qvel qvel smartalia. Bavshi shegrznebebze tqvila tu itqvili tu rame gaipara da itamashi zaotseba tsava shengan. Amiton bavshebs uqurep tualebshi ramdenat iseni moukhariat. Iske rom modian da mshobels moqavs da unda dajdes da is arunda igos rutina, isna modiodes ukharodes shentan shekhvedra da mere simghera. Shentan shekhvedra unda igos mistvis bedniereba. Da, amitom rotsa midis bavshi pirlegshi kitkhlob rame kho ariqo ro es rogorc psikhologiu ragatsa testia khome chventvis davjdebit khome ra mokhta rato rato nu mere bavshi eleba sulats ara ak problema midis imito ro ekha mosinjos tavis sva davshat khatvashi an khelonebis sva darkshi bavshebs khvitsi sva da sva interesebi akt kholme gadis dro midis da mere auts zogjer khteba khshirat მონდება ისევ დაბრუნება აქ. აი ესეთი ხშირად. ეს კიდე სხვა ბედნიერება აქ ეს მე და იცი რა მაინტერესებს, რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს, როდესაც პირველად ეხება სიმღერას ბავშვი და რამდენად სწორ გზას მივცემთ, იმიტომ რომ მშობლები ხანდახან იბნევიან, ისიც კარგია, ესეც კარგია, ხო? ძალიან ბევრი ცნობილი მომღერალია, რომელსაც აქვს თავისი სტუდია და გინდა რომ შენი შვილი იყოს საუკეთესოსთან. Რა არის მთავარი პრინციპი, რაც უნდა გაითვალისწინოს მშობელმა? მშობლობა არ აქვს რომ სტუდიაში მიიყვას. აა, პირველ რიგში უნდა იცოდეს ალბათ სად მიყავს ჯერ ეს ერთი, უნდა იცოდეს მიმართულება რა ჟანრში მიყავს, ხო? ჩვენთან მთავარი არის ქართული სიმღერა. Da mere rasakvirolia utskhouri da tsnobili musiclebidan tsnobil temeps vastavlit, magram pirveli rikshi unda daiqos kartulit. Es mimartuleba chveni studis, magram rogor unda dakavdes bavshi chventan, kho tu ai me sheleba kitkva ver gavige. Me magalit musikashi mi ze ro mivedi, solfeggios ro mivedi, masavlebema khelebze ro damartqa, es da gamtskepla, mere me agar mivedi. Me mains mivedi. მერე როგორ საქსარიყო? ასინ არიყო ეგრე ხა. აღარ მინდა და მორჩა. ანუ ოჯახი მაინც ხო გეუბნება დედამამის და დაამთავრა აუცილებლად. 7 წლედი მაინც. მაგრამ ნახე იტანჯეთ ტანჯვა გამოიარეთ. მე გლიასეების გამო დავდიოდი, სიმართლე გითხრა, სოლოლაგში დავდიოდი და იკარგი ფუნთუშებიც იყო და ასე შემდეგ, მაგრამ საბოლოო ჯამში დღემდე ისე მიყვარს ჩემი პედაგოგები, ვინც ცოცხალია და უდიდეს მადლობას ვუხდი, იმიტომ რომ თითოული წრე, რომელზეც მე შემშობლებს დავყავდი და ძალიან დიდი მადლობა, რომ ძალიან ბევრ ადგილას დავდიოდი. მოდებული ვიყავი ყველაფერს, თუ შეიძლება ასე ითქვას. ამისთვის დღეს მადლობის მეტი არაფერი არ მეთქვის. ოჩა, ძალიან კარგი. ცეკვიდან დაწყებული, თუ კი რაიმე იყო ჩემს ხოვრებაში, ყველაფრით მაყოფილი ვარ. ძალიან კარგი. ეგ ბედნიერი ის ქონია შენ ახლა და შენ თვითონაც კაი გოგო ხარ, რაღაცა კარგი დაინახე. იქ და არ დაინახე. იძო იმან დაგარტყა და გაბრაზდი, კი არ გაბრაზდი. Ну, ეს არ მიიღეს შეურაცხყოფა და გააგრძელე და ხო, შეიძლება ძალიან მკაცრი არისო. შეიძლება. ჩემ შემთხვევაში სხვა იყო. მოკლედ პირველ რიგში პედაგოგს უნდა გქონდეს ნერვები. აუცილებლად. პირველ რიგში და ნუ ის ბავშვი რომ მოდის, იცი რა, ჯერსი ბავშვების სხვადასხვანაირები არიან. ზოგი ადვილად მოყვება, ზოგი გულჩათხრობილია. ესე იგი წარმოიდგინე, ჯერ ერთ კონდიციამდე უნდა მიიყვანო ყველა, რომ მერე სიმღერა შესთავაზო და დაიწყო სწავლა, იმიტომ რომ ის თუ ცუდხასიაცია მოსული და გაბუტულია, თუ არ გაიგებ რა ხდება და თუ ამ ბავშვებთან არ შემოიყვან, ის ვერაფერს ვერ ისწავლის იქ. იმიტომ რომ ჯერ ხასიათზე უნდა მოიუნდა გაიგო რა ხდება და თამაშით უნდა იქ სტიკერები გვაქვს, რაღაც ბევრი რაღაც გვაქვს, რომლითაც ჩვენ მას გადაუტანთ სიმღერიდან ყურადღებას და მის რაღაცა პატარა სულში შევიხედავთ ხოლმე. ნამეტენი კი არ გავქეკავთ, მაგრამ რაღაცებს გავიგებთ, ვინ გაწენინა, რამე ხო არ მოხდა, აბა ვინ არის გვაგვაცანი და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ უნდა ვიყოთ ყველაზე ალბათ მეგობრულები, სანამ დაიწყება სიმღერა,
ბავშვებს შევხედოთ ვის რა აწუხებს და მე რე დავიწყოთ სიმღერა რა. მე მინდა ვიკითხო ცხოვრებასთან დაკავშირებით. რითი ხარ კმაყოფილი? უი მე რართულ კითხვას, რართულ კითხვას მაძლევ? ეს იგი რითი ვარ კმაყოფილი? ეს რეზიუმე გინდა ახლა გამაკეთებიო? ორ წამში თუ შეიძლება. მაგ რეზიუმე შეიძლება გავაკეთო 80 რაღაცა. ეგ ძართული სათქმელი. ანუ რითი ვარ ამ ეტაპზე კმაყოფილი თუ ზოგადად ცხოვრებ? და კიდევ რას, იმიტომ რომ ჩვენ ჟანრზე როდესაც ვიკითხეთ რომ ნუკრი ეს განსხვავებულია ეს ნამუშევარი ხო? იმ ზო სხვა ნამუშევრებისგან რომელიც ჩვენ ძალიან გვიყვარს და მე ჯერ კიდევ არ ვიცი რა მინდაო და როდესაც უკვე ამას ამბობ, მაშინ შეგვიძლია რომ თითოეული წელი შევაჯამოთ დღე და ასე შემდეგ და აი საინტერესოა ყველაზე მეტად რა გახსენდება ყველაზე ესე იგი გამორჩეულად ან რის გაკეთებას აპირებ უახლოეს მომავალში რაც ჩვენ ჯერ არ ვიცით მე სულ ვაპირებ სულ ახლაც თავში მიტრიალებს სიმღერა რომელიც ადრე წლების წინ ჩავწერე, მაგრამ არ ამიმღერები, ესე არ მოხდა მის იმ სიმღერის ესე გამოტანა და ჩვენ რომ ამბობთ ხოლმე დატრიალება თუ დაარასკურს გასაჩენელი და დატრიალება და გაპოპულარო, არა, გაპოპულარობისთვის არ ვიბრძვი, უბრალოდ მინდა კარგი ნაწარმოები აი ესევე კარგად მიიღოს მაგრამ და ის კი არა ზალით რა შენ ეს უნდა არა აი ესეთი ძალ დაუტანებლად უნდა შეიყვაროს რა, როცა შენ ძალ დაუტანებლად და არა ცუდად თქვა ნაჩალიჩარი არ არის შენი სიმღერა. თუ გულწრფელია მარტივად რო ვთქვა სიმღერა, აი ეს გულწრფელად იღებს მაყურებელიც და ეხა ეს სიმღერა რომელზეც დღეს ფიქრობ არა ერთი, ორია, უკვე ფიქრობ როგორ გადავწყვიტე, უკვე რაღაც გიტარა მინდა, უკვე რაღაც სხვა ჟღერადობა მინდა და მაინც შემოქმედება, პირად ცხოვრებაში რა შეცვლიდი? აი სულ ეგ გაინტერესებს, პირად ცხოვრებაში სიყვარულზე, კაი, როგორც აღმოჩნდა, არაფერი არ არის. მეც ახალს არაფერს არ გეტყვით. ყველაზე კარგია ვიღაცისთვის არსებობდე და და ის შეიძლება არსებობდეს. შენს გამო არ შეეძლოს რაღაც. Ну, მართალია, ეს ყველაფერი უკვე წიგნებშია და ისეთი პრაგმატული და ისეთი გახდა დღევანდელი ცხოვრება, რომ ვის ეს სიყვარულება ყოველდღე გაიტანოს თავი, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს საუკეთესოა ქალის მდგომარეობისთვის. ბევრს ამ თემაზე აღარც ვლაპარაკობ, იმიტომ რომ არც ის ასაკი მაქვს, რომ ეხა დიდ სიყვარულებზე ვილაპარაკო, თუმცა ეს არის მამოძრავებელი ძალა და ეხა არავინ არ შემედაოს ამაში. როცა რაღაც არსებობს შენთვის, თუ ეს არ არის ეს მხარე, მე მაქვს მეორე მხარე, აგერ გადასარევი სიმღერა, მუსიკა, სადაც ისე გასემ ენერგიას და იღვრები, არ არის ნაკლები იმ სიყვარულს. კი, ნამდვილად ასეა დაგეთანხმებია. თითეული სიმღერაც ეს არის. იქნება სიყვარული. ეს ოღონდ გაცვეთილი სიტყვი სიყვარული არა. ესეც არის მაღალი სიყვარული. აი ესეთი, აი სიგიჟე რო გემართება. როგორც იქ, ასევე აქაც ეგ არის. მთავარი შეკითხვა მაინტერესებს, რომელსაც მუდმივად უსვამ საკუთარ თავს. მე? ო, მე როგორ გითხრა, მე სულ უსვამ შეკითხვებს ჩემთვის, სულ კითხვები მაქვს და სულ ბრძოლები მაქვს და სულ პასუხს ვითხოვ და ასე შემდეგ. რა ვიცი, აი ყოველთვის ალბათ იქნება კითხვა რატომ? რატომ? გაწყენი ადამიანს და ფიქრობ, რატომ? გაგიხარდა და რატომ? აი თუ ამას რატომ, ეს არის საინტერესო კითხვა. რატომ? თუ ბევრ ამას ამოიღებ მე ამ რატომით. ნუკრი, ნიჩსა და იღბალს შორის რომ ირჩევდე, რომელს აირჩევდი? ნიჩს თუ იღბალს? აი ეს ძართული კითხვაა, ეხა ორივე ერთად თუ არის იდეალური, მაგრამ ეხა არის ნიჭი, რომელიც თუ დაიდება და მარტო შენთვის შენ კედლებში დარჩება და ვერავინ გაიგებს, ესეც არ არის რეალიზებული ნიჭი, როა თუ შენ ვერ გაგაგები ეს ნიჭი, ნუ მაშინ ამას ეხა სიზარმაცე ქვია და ესე იგი არ გიყვარს შენი ნიჭი. შენი ნიჭი უნდა შეიყვარო რა და პატივი უნდა სცე ალბათ ამას. და ეს გაკეთებებს მე საქმეს და მეორე რა იყო ნიჭი თუ რაო? ა კონკრეტულად რაზე ვსაუბრობდით? ნიჭსა და იღბალზე. იღბალი. ბჭო, იღბე შეიძლება საშუალოდ ნიჭიერი იყოს იღბლიანი. რატომაც არა? მე მგონი კარგია იღბალი. არ ვიცი რომელი. მე ფორტუნას ვეძახი იღბალს. იღბალი და კიდე არ კიდე ყველგან. ანუ ზუსტ ადგილზე, ზუსტ
დროს რო აღმოჩნდები რაღაცა იღბალი ჩვენ ასეთი მსოფლიოში გვაქვს ასეთი ისენი და ჩვენს გარშემოც ასეთი ისენი ხო პრეზიდენტები და ყველა ვიცით სად არის ნიჭიერება და სად არის იღბლიანები გესმით არის ესეთ რა ვიცი ამბობენ რომ ცხოვრებაში ყველაფერი უნდა მოსინჯო რას ვერ გაბედავთ თვითონ და რის მოსინჯვას ურჩევთ სხვას უი მე რას ამბობ ქართული კიდე რას ვერ გაუბედავ აი თავის მოკლას ვერ გავბედავ. თუმცა მიფიქრია. არა, ნუ ფიქრი მოსულა და აი რამ გამოიწვია ეს. Ну რაღაც დეპრესიული რაღაც მომენტები მქონია და აი რო აღარფერი აღარ გინდა, როცა სულის ტკივილი არის ყველაზე საშინელება, იცი, ყველაზე ურთულესი რამეა. აი რაღაც დაჟე ვფიქრობდი რომ რაღაც ჯობია მქონდეს რაღაც ორგანული დაავადება, ან ოპერაციას გაგიდებ, რაღაცა იცი რა შედეგი მოყვება მას, ბოლოს რაღაცასაც ეგუები, ნუ ამ მაგრამ აი ეს რო გინდოდეს, ეს არის და გადახტე და რაღაცა, აი ეს დამთავრდეს, ეს გინდოდა, ეს არის მაშინ როცა არის დეპრესია, ან არის ნევროზი, უფრო დეპრესია ხო რა და ხარისხები აქვს მაგას თავის. მაგრამ ვერ ჯერ თავში ეს მაქვს რა არა არავითარ შემთხვევაში არა არავის და არასოდეს იმიტომ რომ ეს ყველაფერი არის წარმავალი ხვალინდელი დღე ყოველთვის უკეთესია დღევანდელზე მე ყოველ შემთხვევაში ასე ვთქვი ა ყველაზე მოდი ესე ვთქვა ხვალინდელი დღე არ ვიცით რა არის მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანია დღევანდელი ეს წუთი ის სადაც ხარ ის არის მთავარი ხო რაც იყო რა იქნება არ ვიცით მაგრამ დღეს არის თავი რა არის და ისე თუ საყრდენად გამოვიყენებ იმას რომ დღე ერთი დღით იცხოვრო ნუ ხარ ბედნიერი რა თუ ამას მოახერხებ რა ეს იქნება ყველაზე კაი გამოსდით ქალებს ასე ერთი დღით ქალებს და კაცებს მნიშვნელობა არ აქვს ზოგადად ეს არის ცხოვრების ფილოსოფია რა თუ შეგიძლია საყრდენი მოძებნა იცხოვრო დღევანდელი დღით ბედნიერი იქნები რა და არასოდეს არ დაივიწყო, რომ შენ გვერდით დადის სიგრილი და დაუმეგობრდე იმას და არ გეშინოდეს. თუ ამის შიშაც გადალახავ და იმას დაიმეგობრებ, უფრო ბედნიერად იცხოვრებ, მაგრამ ეს კარგია სათქმელად, მაგრამ ზართულია გასაკეთებლად. სულ მახსენდება თან ახლა სეზონი მოდის ბაკურიანის და ერთ შვენიერ დღეს ნუკრი კაპანაძემ დაწერა სოციალურ ქსელში, რომ ყველა ჩემ მეგობარს უკვე თავისი ადგილი აქვსო ბაკურიანშიო, შეიძინა ბინა ბაკურიანში. ეხლა მოკლე ისტორიასავით რომ მოგვიყვე, როგორ გაეხარდა ყველას და რა ხდებოდა და რა ხდება ხოლმე ზოგადად ზამთარში იქ სადაც ყველაზე მნიშვნელოვანი უნდა მოხდეს. წარმოგიდგენი რომ ზამთარში არ ყოფილვა რაღაც ბაკურიანი ჩემთვის რაღაცა რომ ვიყიდე გაზაფხული იყო და ბუნებრივია მე ზაფხული იქ ვიყავი და წელსაც ვიყავი ზაფხულში რაღაცა ზამთარში ყოველთვის ისეთი საქმეანი ვარ ხოლმე აქ რომ ვერ ვახერხებ იქ ასვლას. Ну რა მეორე წელია ეხა და ну შეიძლება მეპატიოს რომ ჯერ არავედი. თუმცა ძალიან მინდა რომ მოვსინჯო და რაღაცა თხილამურზედაც დავდგე რაღაც. ძალიან მინდა თუ არ მოვიტეხე თავი, ფეხი რაღაცა თუ თავია ვისწავლო კარგი დაცემა, თორე დაღუპული ვარ. ხო და ну რა თქმა უნდა ეს სახლი ეხა ჩემ მეგობრების და ჩემ მაგათთან ერთად მიხარია წასვლა წამოსვლა და მარტო ჩემი მტერი გაჩერდა ეხა იქ და რაღაცა უყურა კარგია გასაგიჟებელი არის მაგრამ მარტო ეხა შეიძლება ერთი კვირა გაჩერდე მაგრამ მე უკვე ამიტომ სულ ვეუბნები წადით ბავშვებო იქ დააკეტილია ადით და ხან ერთად ავდივართ და ხან ალცალკე. მოკეთ რა გადასარევი. პირველ ჰონორარზე მინდა ვიკითხო, რადგან ძალიან ცოტა დრო გრჩება, როდის იყო თუ გახსოვს, რამდენი იყო და სად დახარჯე? ეხა ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ ერთი ვიცი, რომ პირველი ჰონორარი ალბათ აუცილებლად იქნებოდა ისო DHM-ს და ჩემ ძმას მივცემდი ამ თანხას. კი არ ვიყიდი ჩემს რაღაცას, მათ გაუგზავნიდი, იმიტომ რომ ну мама патара ვიყავი დრო გარდა патара რა ჩემი ძმა იყო პირველ კლასში მე ვიყავი მე 7 კლასში და ну ბუნებრივია მე რო დავიწყე დამოუკიდებლო ცხოვრება საზრუნავი იყო დედა და ძმა патараები იყვნენ патара იყო მაინც გახადა სუ პირველ რიგში იმაცე ვფიქრობდი ხოლმე და ალბათ ეგ იყო რა ასე მგონია მე ასე იქნებოდა ნუკრი ცხოვრების შეცდომა თუ არსებობს ესეთი რომელსაც ყველაზე მეტად ნანო როგორ არ არის შეცდომების მეტი რა არის
ამოვიღებდი აი ესე ასე დავჭრიდი იმ პერიოდს ამოვჭრიდი მე ამ პერიოდს ამოვჭრიდი მე ამ პერიოდს ამოვჭრიდი მე იმას ჩავაკერებდი რაღაცა იმას გადავჭრიდი მაგრამ მე უკვე ეს ჩემი ცხოვრება აღარ იქნებოდა ისეთი ქაროში რომ ესე მემღერა თორე როგორ არ ამოვჭრიდი არის რაიმე პრინციპები და ფასეულობები რომელიც მასაკის მატებასთან ერთად იცვლება აი შეიცვალე ძალიან შეიცვალე თუ არვიცი შეიძლება არვიცი მაგას მიფიქრე და ჯერ დასკვნები არ მაქვს ან შეიძლება ძალიან რბილი გავხდი ან ძალიან მკაცრი შეიძლება რაღაც უფრო აი მიფიქრე ხოლმე როგორი ვარ ადვილად ვაპატიებ თუ იქნებ არა არ ვაპატებ არვიცი ჯერ ფიქრობ რაღაცა ჯერ დასკვნები არ მაქვს ჯერ არა ძალიან რთულია ეგ ამბები დასკვნები ყველაზე ღირებული თავარი პრინციპები რა თქმა უნდა არ შეიძლება რომ არ შეიძლება ის რომ შეიძლება ნაწყენი ვიყო ადამიანზე, მაგრამ მისთვის მე ცუდი არაფერი არ მოვიმოქმედო, იმიტომ რომ მე ნაწყენი ვარ, მასე რაღაც გადაუხადო, რაღაცაში სამაგიერო. აი ეს გამორიცხული, ეს არასდროს არ შეიძლება. მაინტერესებს ყველაზე ღირებული რჩევა, რომელიც ოდესმე მიგიღია. და ვისგან მიგიღია? ო, ესე კონკრეტულად არ მახსოვს რა. ღირებ ეს რჩევებს ალბათ ყველაზე კაი მასწავლებელი არის ალბათ ცხოვრება, როცა შენ თვითონ წაიმტრევ ფეხს, მე შენ თვითონ დაფიქრდე, შენ თვითონ აღმოაჩინო და შენ თვითონ დაალაგო რაღაცები. თორე იცი რა, შურიანიც ყოფილვარ, ბოღმაც ყოფილვარ, ყველაფერი და ყველაფერი დამიჭერია ჩემ თავში, მაგრამ ნუ რას აჯობებ და რაზე იმუშავებ და რას ჩაკლავ და არაც ოცხლებ და რას დაუსხავ წყალს, ალბათ ეგ არის რა. და თორე ადამიანი ვარ ჩვეულებრივი, რომელსაც აქვს თავისი ესეთი უარყოფითი თვისებებიც, მაგრამ ის რაც არ მომწონს, ის უნდა იქვე ჩავკლა და ჩემ თავს უთხრა, რა ასე არ შეიძლება, ასე ვერ შეიძლება. და გამოგდის. უნდა გამ როგორ შეიძლება. ამ აუცილებლად, ნუ მაშინ რა სად არის აღირებულებზე ლაპარაკობ ზოგადად. რაღაცებზე უნდა იმუშაო. სულ არის შენი თავის გაწრთნა, უნდა გაწრთნა შენი თავი. რაღაცა უნდა წაიკითხო სხვის მაგალითზე შენ ცხოვრებაზე ყველაფერზე და უნდა გააკეთო პატარ-პატარა დასკვნები რა. გასელი მომავლისგან. აა რა ვიცი, პანდემია გადაივლის, ამას ველი აუცილებლად. თუმცა პანდემიის დროსაც, ამ დროსაც შეიძლება კიდე უფრო საინტერესოდ იმუშაო და გააკეთო. აი, ეხლა წამოვიდა ეს კრეატიული აზრი. თეატრებში მაგალითად შეიძლება მოარგონაი ამ სიტუაციას, რა სცენარები დაიწეროს ამ. გესმით, ყველა დროს გარე სივრცეებში გააკეთეს რაღაც. ყოველთვის შეიძლება რაღაცა თუ გინდა იპოვა და თუ გიხარია რომ ხოლმე რაღაცა გააკეთო, ყოველთვის შეიძლება რაღაცა გამოსავალი იპოვა, ანუ არ დაჯდე, იმიტომ რომ ფიქრი ყოველას დიდი საქმეა. პანდემიის დროს როცა არ გაქვს ბევრი სამუშაო, ფიქრის დრო გაქვს ბევრი და ის ფიქრი უნდა იყოს საქმე. იმიტომ რომ მე გაკეთება საქმის ორ წუთში ხდება. გაკეთება ასრულ მთავარი რა გინდა. აი ეს არის სატელევიზიო პროექტებთან დაკავშირებით მინდა ვიკითხო უახლოს მომავალში რა იმ სატელევიზიო პროექტებს ხომ არ იწება და ხომ არ შემოგთავაზეს უკვე. როგორ ზიციან ხომ? ხო, რაღაცა პროექტი, ესეთი მასშტაბური პროექტები არ ვიცი, არ ვიცი, ესეც იცი როგორ ხდება, დღეს არ ვიცი და უცებ ხალხი შეიძლება დაგირეკონ. შეიძლება დაგირეკონ არის და უცებ ზეგ დაგირეკონ აღარ არის. აქ ხო არაფერი არ არის სტაბილური, არა მარტო ჩვენთან დღეს უკვე აღარაფერი აღარ არის სტაბილური და მით უმეტეს ჩვენთან უფრო ბევრი რყევებია და უცებ გამოხტება ხოლმე რაღაცა. ეს ჩვენთან რომ აი გაწერილი აქვს მომღერალს ერთი წლის გეგმა, რომ აქ არ შეუძლია როგორც უცხოეთში, ესე რაღაც ჩვენთან, იმიტომ ჩვენ პატარა ბაზარია, მოთხოვნაც დიდი არა, რაც არ უნდა გავიპრანჭოთ, აქ ვიხარშებით, ნუ ხუთი თუ ექვსი ქალაქია, სადაც შეიძლება კონცერტი გადადო და რომელ რაღაცებზე არ არის ესე დაწყვილი საქმე, რომ რაღაც მე არ მცხალია, სამ თვის შემდეგ დაკავებული ვარ, არ არის ესე რაღაცა, არ ხარ დაკავებული, მე გეტყვიან, აღარ ხარ დაკავებული, ქალბატონო, შეიძლება მე უცებ სხვა, მოკეთ, აქ ყველაფერი არის ესე უნდა ვიყოთ ჩვენც და რაღაცნაირად საჩვენო კაი საქმე მაინც გავაკეთოთ აქ რა, არ გავჩერდეთ. და ბოლოს აუცილებლად შევახსენოთ ჩვენს მსმენელს, რომ დღეიდან რადიო ფორტუნას ეთერში თქვენ საშუალება გაქვთ ითხოვოთ თქვენი საყვარელი მომღერლის ნუკრი კაპანეძის უახლესი ნამუშევარი, რომელსაც ქვია ქარი. კიდევ ერთხელ მინდა მოგილოთ ქარო. ქარო, რატომ მაინც და მაინც? წოდებითი უთხარ. აი როგორც არის ნახე ხარი, კახეთო ხო არის? ცივგომბორი და ეს ხო არის? ნუნდუღაშვილის სიმღერა. კახეთი კი არ არის, კახეთო. ასე არის ქარო და არა ქარი. ითხოვოთ, შეიყვაროთ რაც მთავარია, შეიგრძნოთ, როგორც ნუკრი ამბობს.
აი დარწმუნებული ვარ რომ ვისაც ვინც საინტერესო ცხოვრობს ის შეიგრძნობს. ვინც ვერა მოდი უსურო საინტერესო ცხოვრება რომ მე შეიგრძნოს. ვაი ძე ცხოვრება და მე რა სიმღერა. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადო სტუმრობისთვის. ველოდებით ახალ და ახალ ნამუშევრებს და დიდი სიამოვნებით გიმასპინძლებთ ფორტუნა სტუდიაში. Да, ძალიან დიდი მადლობა. წარმატება ქაროს და უკრი კაპანიძის პირველ რიგში. მადლობ, თქვენ მადლობ, მადლობ თათა, მადლობ.